Telekompania Imedi, The Prime Show Studio, წარმოგიდგენთ. Mzia Getsadze, Momgherali, Man Detektorze 50 chekitqvas upasuxa. Akedan shircheulia 21. Mzia Getsadzis simartles dges sitsruis detektori gazomas. Ეს ჩვენი სტუმარი წითელ სკამზე იტყვის მხოლოდ სიმართლეს. Როგორ შეცვალა მისი ცხოვრება ერთმა სიმღერამ ბოშა ქალი. Მაშ ასე, მუსიკოსი მზია გეწაძე სიცრუის დეტექტორში. Ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. Მე ახლა რასაკვირველია უნდა მოგიხმოთ წითელი სკამისკენ და დავიწყოთ თამაში სიცრუის დეტექტორზე. ღელავთ. ცოტას. კარგი, დაიკავეთ წითელი სკამი. არაჩვეულებრივად გამოიყურებით. მადლობა. შეიძლება ვიკითხო თქვენი ასაკი? ქალებს ასაკს არ ეკითხები. შეიძლება. 53 წლის ვარ. ნამდვილად ვერ ვიტყოდი რომ 53 წლის ხართ, ვიზუალურად ნამდვილად არ გეტყობათ, მაგრამ ამას ხაზი იმიტომ გავუსი რომ 53 წლის ასაკში თქვენ გახდით უცბად ძალიან ძალიან ცნობილი. თითქმის ყველგან, არ ვიცი სოციალურ ქსელი იქნება ეს თუ მე მგონი კლუბებშიც კი. თქვენი სიმღერა ჟღერს ბოშა ქალო. Რა გახდა მიზეზი იმისა რომ ეს თქვენ ჩაწერილი კლიპი სიმღერა რა კუთხით გახდა ეს პოპულარული? Რატომ გამოიწვია ასეთი ინტერესი თქვენმა პერსონამ და სიმღერამ? თავიდან ვერაფრით ვერ აღვიქვი და ვერ მივხვდი ეს სიმართლე იყო თუ არ იყო სიმართლე, რომ ასეთი რამე შეიძლება და მომხდარიყო. Იმიტომ რომ ამას მე არ ველოდი.
ეს არის ძველი ძველი სიმღერა 30 წლის წინ დაწერილი ტექსტი უფრო დიდი ხნის წინ 40 წლის წინ დაწერილი ამ ახალგაზრდა თაობამ იგრძნეს ის რომ ეს არის ახალგაზრდის ნამღერი და არა 53 წლის ქალის მე ამას რომ სამღეროდი 22-23 წლის გოგო ვიყავი ძველი ჩანაწერია ჩანაწერი გადავაახლე შარშან თუმცა ისა ძველია სიმღერა არის ძველი თქვენი კლიპიც ვნახე ნუ კლიპის გადაღების საშუალება არ მქონდა ეს არის ძმაკაცურად გადაღებული ვიდეო რგოლი და განთავსებული დიახ ბიუჯეტურად და განთავსეთ YouTube-ზე სულ ეს იყო და დანარჩენი მოხდა ის რაც მოხდა მე ახლა აგიხსნით ძალიან მარტივად ჩვენ თამაშის წესებს ჩვენ გვაქვს შეკითხვათა რაოდენობა რომელიც საბოლოო ჯამში იგებს 100,000 ლარს მაგრამ პირველ ეტაპზე მოვიგებთ 500 ლარს შემდეგ უკვე 5000 ხუთწფელობის შემთხვევაში 10,000 და ასე 100,000 ლარ მე ავალთ. მე მითხრა გაგვაცროთ ადამიანები, ვინც არიან თქვენი გულშემატკივრები და სტუმრები დღევანდელ გადაცემაში. ჩვენი გადაცემის სტუმრები და ჩემი გულშემატკივრები დღეს არიან ქუთაისიდან წარმომადგენელი სამი ადამიანი, თუმცა ერთ-ერთი მათგანი ქუთაისელი საერთოდ არ არის. პირველი არის ნატო ჩაკვეტაძე, ნატო და მე გადავიკვეთეთ მუსიკალურ სასწავლებელში ჩაბარებისას, ეს იყო 1985 წელი და მას შემდეგ მოვდივართ ერთად. მეორე სტუმარი არის გურამიკო ახალგაზრდა ყმაწვილი, რომელიც დიდი ხანი არ მიცნობს, მაგრამ ღირსშესანიშნავი რაღაცები როცა ხდება, ყოველთვის არის იქ, იმიტომ რომ ძალიან კარგად იღებს. ვიდეოს იღებს, ვიდეოს, ფოტოს იღებს. დიახ და თვითონაც არის ხელოვანი ბიჭი, ესე რომ ვთქვათ. მესამე, რომელიც საერთოდ არ არის ქუთაისელი, მაგრამ უკვე ქუთაისია და შეიძლება უნდა ქუთაისელი იყოს და შეიძლება გახდეს კიდეც ამას დრო უნდა. ეს არის ბატონი საბა საფარელი ჩემი მეწყილე სცენაზე. მადლობა მეგობარო, რომ დამაფასე ჩამოხვედი. მადლობა ყველას. საბა, გამარჯობა. თან მარტო არ ხარ მოსული შენ, ესე იგი არაჩვეულებრივი მეგობარი ყავს წამოყვანილი და გაგვაცანი. თან ჩაეძინა. ჩაეძინა? რა ქვია? ჯესი, ჯესი არის? გოგონა და კაბაც აცვია, კაბა. აი მე რა სილამაზ ძალიან საყვარელი ეს ტაქსაა თუ მეშლება ტაქსა ტაქსა საყვარელი ტაქსა ჩვენ გულშემატკივრობენ როგორც ჩვენი ესე იგი მეგობრები ასევე შინაური ცხოველები მეგობრები და კატები და არ გყავს მაგრამ ჯესის კარგი ფეხი აქვს მართლა? კი. რაც ჯესიმ დაიწყო ჩემს სახლში სიარული, მის მერე ყველაფერი უფრო კარგად წავიდა. თქვენ ცხოვრება შეიცვალა. მაშინ პირველი შეკითხვა ქალბატონ მზიას. ყურადღება. სიმღერამ ბოშა ქალი თქვენი ცხოვრება თავდაყირა დააყენა. დიახ. ეს პასუხი არის სიმართლე. პირველი სიმართლეა, გილოცავთ და გისურვებთ წარმატებებს. ახლა მე მაინტერესებს თავდაყირა დააყენება ამ შემთხვევაში იგულისხმება პოზიტიური კუთხით, ხო? რა თქმა უნდა. რატო დააყენა თავდაყირა? რატო ამოატრიალა? როგორ? რანაირად? 53 წლის ასაკში. Ну, აქამდე ვეწეოდი წყნარ. წყნარ როგორ? დორე ცხოვრებას, ანუ ერთი და იგივეს ვაკეთებდი, თუმცა წყნარი რამდენად იყო, არ ვიცი, მაგრამ გვიან ვიღვიძებდი ოჯახის საქმეებს ვაგდი, საღამოს მივდიოდი სამუშაოზე რესტორანში. ასევე გვიან ბრუნდებოდი და ეს გრძელდება წლების მანძილზე ყოველ დღეას. ესე იგი, რესტორნის მომღერალი ხართ ასე. ასე ვთქვი, ასე. კი ბატონო. და უცბად ერთჩვენიერ დღეს გაგიცნობ თელმა ქვეყანამ. აი რაში გამოიხატება თავდაყირა, იმიტომ რომ მე რო დაგიკავშირდით მახსოვს ჩვენ რო დაგიკავშირდით გადაცემაში მონაწილეობისთვის, თქვენ თქვით რომ დღეს ივენთი მაქვს, ხვალ ივენთი მაქვს. ჩემმა სიმღერამ და ალბათ არა მარტო სიმღერამ, ჩემმა პერსონამ გამოიწვია ძალიან დიდი ყურადღება. ჟურნალისტების მხრიდან, ფანების მხრიდან მიწვევენ კონცერტებზე, ბარებში. ვინ გახდა მსმენელი ამ სიმღერის და რა კუთხით, ანუ რატომ აიტაცეს ეს სიმღერა თქვენი აზრით? ყველა ასაკის ადამიანს მოეწონა. ანუ პატარებიც, ძალიან პატარებიც მღერიან, სულ პატარებიც, სკოლის ასაკის ბავშვები წერენ და ხანდახან ლაივებს იღებენ და ხანდახან პირდაპირ მიკავშირდებიან, სტუდენტები ასევე და ასევე ცოტა დიდებიც რა. და ვნახე ამას წინ საერთოდ ასაკის ქალს ქონდა TikTok-ზე ჩაწერილი და ძალიან ბევრი ვიხალისე. გაგიხარდა თქო ესა. გაიხარდა რა თქმა უნდა. აი პირველი რა იყო, როცა გავარდა ასე ვთქვათ სიმღერას ოცქსელებში. პირველად ნუ გამიკვირდა, რომ ეხა ჩვენს საუკუნეში და ჩვენს პერიოდში როცა ადამიანებმა ვისწავლეთ ტაძარში სიარული, როცა
ვისწავლეთ უფრო სარწმუნოების, ჩვენ სარწმუნოების დაფასება და მოვექეცით, ასე რომ ვთქვათ, სარწმუნოებისკენ. აი ამ პერიოდში თუ ეხლა მიმკითხავე, ბოშაქალო და მომატყუე გახდებოდა პოპულარული, ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი. ამ პერიოდში რას ნიშნავს? ანუ მარხვაზე იყავით თუ? მარხვა რო დავასრულე, იქიდან შეიცვალა პირდაპირ 16-ში ხო იყო აღდგომა. 17-დან პირდაპირ დაიწყო ივენთები. ანუ 17-დან გახსნილდა და გახსნილდა ჩემ ცხოვრებაში საერთოდ. ანუ როგორ ჩვენი ერთ დღეს გირეკავთ ვიღაცა და გეუბნებათ რომ ქალბატონო მზია ძალიან თქო ჩვენთან იმღერეთ. იმღერეთ ჩვენთან, კი. და პირველი ეს ადამიანი იყო ვინც მირეკავს და იმღერე მეუბნება. ბატონი გიორგი ჯაჯანიძე. გია ჯაჯანიძე. დი ახ რო დამირეკა მესენჯერში თვალებს არ დაუჯერმეთ ხوار მეულანდება. არა, ცნობით ისე ვიცნობდი და მინაწერიც მქონდა, სხვათა შორის კი ვცდილობდი რომ რომელიმე ტელევიზიას დავკავშირებოდი და ზოგადად გადაცემა მომწონდა და მინდოდა რომ ბატონ გიასთან მოხვედრილიყავი, რა თქმა უნდა მინდოდა, ვისაუბრე. მაგრამ ვერ მიაწვდინეთ. მაგრამ ვერ მოხდა ეს, იმიტომ რომ წინასწარ ხო იწერება გადაცემები და ამის გამო ვერადა. მერე მოხდა ის რომ თვითონ დამირეკა და ისე გავიხარდა. აი ცხოვრება მართლა თავდაპირა დადგა. აქეთ დაგირეკა ყველა წამყვანმა და ყველა ტელევიზია. მე ახლა მინდა თქვენს მეგობრებს ვკითხო, აი ახლა ძალიან დიდი ხანია ნატო ქალბატონ ნატო გიცნობთ და 53 წლის ასაკში ხდება სუპერ პოპულარული. აი რა იყო ეს თქვენ და როგორ დაინახეთ გვერდიდან თქვენ ეს? მზია აი იმ დღიდან საიდანაც გავიცანი, წარმოუდგენლად უდიდესი ენერგია მოდიოდა ახალგაზრდისგან. ჩვენ პირველივე დღიდან დავმეგობრდით, შეგვიყვარდა ძალიან ერთმანეთი და დღემდე ესე მოვდივართ. მასში არის ძალიან დიდი ძალა, ადამიანური ძალა, ის არასოდეს არ იხლება. აი ხომ არის დაღლილი ძალიან. ის მაინც არ არის დაღლილი და რომ ძინავს, მაშინაც არ ძინავს. აი დაუჯდომელი ადამიანი არის, მინდა გითხრათ, აუცილებლად ვიცოდი და მჯეროდა რომ ერთ დღეს მისი სახელი გახდებოდა ცნობილი, სახელი და კი. ამ კუთხით ელოდით სიმღერა ბოშაქალო. არა, ბოშაქალო და ნამდვილად არ ველოდი, მაგრამ აი ის მსმენელი, ვისაც ძალიან მოსწონს ახლა დღესდღეობით ეს სიმღერა, ეს ასაკიდან გამომდინარე ვიტყვი, ესენი არიან ახალგაზრდები ძირითადად და ფიქრობ ეს ორი წინადადება, მიმკითხავე მომატყუე ბოშაქალო, მე ლამაზი ტყუილების მჯერა. ახლა 50 წლის ზემოთ მე ვფიქრობ, რომ ადამიანებს არ ჯერა ლამაზი ტყუილების და ახალგაზრდებს ეს რაღაც ფიქრობ, რომ ეს ორი სამი წინადადება რაღაც ძალიან საყვარელი სიტყვა. გურამ, მაინტერესებს თქვენ როგორც ქალბატონმა მზიამ თქვა, უღებთ მას ფოტოებს, ვიდეოებს, ყველა ივენტზე ესწრებით და აი რა ინტერესი აქვს თქვენი ასაკის ადამიანს, თქვათ, აი ამ სიმღერის მიმართ ქალბატონ მზიას მოყევით რა. ჩემი და მზიას შეხვედრა მოხდა საბასთან გამომდინარე. ქუთაისში? დიახ, ერთ-ერთ ბარში. დაახლოებით აი იმ პერიოდში, როდესაც ქალბატონი მზია ასე ვთქვათ პოპულარულდებოდა. და პირველი შეხვედრით დატოვა ჩემში კარგი შთაბეჭდილება, ძალიან კეთილი ადამიანია, საბასთან კარგად მეგობრობდა, საბასთან გამომდინარე დამეგობრდით ჩვენც. და რაღაც ვიდეოებს, მოკლე ვიდეოებს წერდნენ იქ და ვეხმარებოდი გადაღებაში რაღაც Facebook კედელისთვის, Storiesთვის და ასე შემდეგ. მე ერთ-ერთ ბარში წავედით ისევ ერთად, მეორე ბარში, მესამე ბარში და ასე დავყვებით, დავდივართ ერთად აქეთი. ანუ რამდენადაც ენერგიული სიმღერაა და მოქნილი და ისეთი ხასიათით ამღერი, კლიპი ცოტა სტატიკური იყო, ეხა აქაც ისე იყავით ძალიან ცე აკადემიურად რა. ანუ ხო ხა იმას ხوار დაიწებდით, რა ქვია, ბიონსესავით ცეკვას მის, მაგრამ საბა შენ რას ფიქრობ? უპირველესად მე მინდა ყველას ვუთხრა რომ ზი არის პროფესიონალი მომღერალი. მიუხედავად იმისა რომ ეს სიმღერა არ არის იმის საშუალებას არ იძლევა რომ როგორც მომღერალმა შენი მონაცემები სრულად აჩვენო ან თუნდაც ნახევრად. როდესაც ადამიანი არის პროფესიონალი ის ასეთ ჟანრშიც ვფიქრობ რომ ძალიან ნიჭიერად აჩვენებს მის პროფესიონალიზმს და სხვათა შორის ქალბატონმა მაიკო კაჭკაჭიშვილმა კომპოზიტორმა დაწერა ესეთი პოსტი რომ ვინ არის ამ სიმღერის ავტორი, საოცარი ჰარმონია აქვს ამ სიმღერას. არ არის თქვათ ასე ძალიან ხელწამოსაკრავის შესასრულებელიც ეს სიმღერა. მე ვფიქრობ რომ წარმატების მიზეზი არის ის რომ მზი არის ძალიან გულწრფელი და აქვს საოცარი ქარიზმა. არავის არ ჰგავს თავისი ხასიათით და თვისებებით და მე მგონია რომ ეს მაყურებელმა და მსმენელმა იგრძნო. გადავალ მეორე კითხვაზე და დავსვამ ისეთ შეკითხვას რომელმაც შეიძლება ჩვენი მაყურებელი
მოდელის ალბათ სრული უმრავლესობა ან შეიძლება 100% ჩააგდოს ძალიან დიდ შოკში. Მე ასეთი რეაქცია მქონდა ამ თემაზე. დიდ პატივს ვცემ თქვენს გულწრფელობას, თქვენს ღიაობას და თქვენის ნებართვით დავსვამ მეორე შეკითხვას. Ძალიან სენსიტიური, ძალიან ინტიმური საკითხია, მაგრამ ალბათ სხვა ქალებისთვისაც შესაძლო ეს იყოს დიდი პრევენციის საგანი. Მეორე შეკითხვა ქალბატონ მზიას. Მეუღლემ ქალიშვილობის დასაკარგად სხვა მამაკაცთან გაგიშვათ? დიახ. ეს პასუხი არის. Სიმართლე. Ძალიან რთულია ჩემთვის, რომ კითხვები დაგისვათ და მოყევით, როგორ მოხდა ეს ამბავი. მართლა პირველად გავიგე ცხოვრებაში. ჩვენ როცა დავქორწინდით, პოლები ვიყავით რა, 24 წლისები ვიყავით და მერე მე გავხდი ჯერ 25-ის და მერე ის. Და ორივენი ვიყავით გამოუცდელები. Ну, მე ხა ქალიშვილი გოგო ვიყავი და შესაბამისად ალბათ ჩემი ქმარიც არ იყო ქალთან ნამყოფი. Да როგორ დაქორწინდი? ოჯახში მოხდა ღამის გასათევად და დამიტო ეს არა გარიგებით, არა ეს იყო შემთხვევითი ქორწინება. როგორ? შემთხვევითი ქორწინება იყო. რას ნიშნავს შემთხვევითი? ანუ ოჯახში როგორ? უცხო ქალაქში მოხდი, დავრჩი ქუჩაში, ვერ წამოვედი ვერაფრით და ბიჭმა, რომელიც ჩემს გვერდში იყო, ანუ ვიცნობდი რა თქმა უნდა, ჩემთან სწავლობ და შემომთავაზე რომ ჩემთან დარჩი და დილას წადიო. Сахшу деда мқасва და დამყასვა და წავყევი. აბა სადმე წავსულიყავი ხო ქუჩაში ხوار დავდგებოდი. წავყევი რა თქმა უნდა ამხანაგ იყო და ვენდე. ხო და დამიტოვეს მე იმ ღამეს იმ ოჯახში, დილას აღარ გამომიშვეს. როგორ? როგორ და მითხრეს რომ დღეიდან მე ცოლი ვარ უკვე. მეც აღარ წამოვედი. ეს რანაირად ხა თქვენ გინდოდა დარჩენა? არ მინდოდა, მაგრამ უბრალოდ სხვა გზა არ მქონდა. რატო? იმიტომ რომ სხვა ადამიანი მიყვარდა, ის სხვა ადამიანი ვერ წამიყვანდა ცოლად. ой, расаут. რატო ვერ წაგიყვანდა? არ შეეც. ძალით სიყვარული არ შეიძლება. სხვა ქალი ყავდა, შეყვარებული ცოლი. ცოლი ყავდა. ეხლა ძალიან ჩამithრიეთ და გააგრძელეთ. მოკლედ დავრჩი. დიდი წინააღმდეგობა არ გამიწევია, დავრჩი, იმიტომ რომ ჩემ მეუღლე ფიზიკურად ძალიან ლამაზი ბიჭი იყო, მაღალი. ამთავრებდა თვითონაც კონსერვატორიას, ქონდა სახლი, კარი, ყავდა დედა სახლში, დააყავდა мама, არ ყავდა ახალი გარდაცვლილი, ყავდა ასევე ბაბუაც და ნუ ყველა გარეგანი გარეგნული პარამეტრებით, ეხა რომ გაგირიგოს ვინმემ და რაღაცა და რაღაცა, შეიძლება სხვაც ნებისმიერი დარჩენილიყო. იქნებ დავრჩი. რატომ მოხდა ის რომ მან სხვა მამაკაცთან გაგიშვათ ქალწულობის დასაკარგად? თავიდან რომ დავრჩი მე იმ ოჯახში, მან მითხრა რომ მე ვარ მოწმუნე ადამიანი. მე მასე არ ვიყავი მაშინ ჩემი 24 წლის ასაკში ხო და მაგრამ ყოველთვის ვეცნებობდი რომ როცა ტაძარში შევიდოდი თეთრი კაბით და ფატით და აუცილებლად უნდა ყოფილიყავი ქალიშვილი გოგო და ну патиццемди ра ай ам традициас да миндота эсе да метки მე эсе მინდა და კარგიო эсе გავაკეთოთო ამის შემდეგ გავიდა პერიოდი 3 დეკემბერს დავრჩი რა და 28 იანვარს ვიქორწინეთ ჩვენ გელათში დავიწერეთ ჯვარი შემდეგ ქუთაისში ხელი მოვაწერეთ კონდა ქორწილი რა თქმა უნდა და წამოვედეთ მერე თბილისში ცხოვრობდით არაფერი თქვენ შორის არ ყოფილა არაფერი ანუ რო ქალის და მამაკაცის ურთიერთობა არისო ჩაულებრივი ურთიერთობა იყო ანუ ერთად ვიყავით ერთად ვიწექით ოღონდ ისე ბავშვები ვიყავით რატომღაც რა ვიციო ესე იგი ერთი თვის განმავლობაში ყვებით ამას ხო დაქორწინდით 28 იანვარს არა ეს ერთი თვე არ გრძელდებოდა 3 დეკემბრიდან გრძელდებოდა 5 თვის მანძილზე 5 თვის ეს სიტუაცია და თქვენ რა გითხრათ რატომ არ ვიცი? აკუკა თქვენი ბრალი აღარ იყო? არა, მე არ ვიცი. ანუ მე დამადანაშაულეს ამაში, რომ შენი ბრალია, რომ ვერ, მაგრამ მე ხო არ ვიცოდი არაფერი და ნუ რატომ ხარო ქალიშვილი? მე მაშინ სხვასთან იმას აკენიო და მე მოდი და მე ვიყო თქო. ამ ფუნქციას ვერ ასრულებდა თვითონ? ხო. ვერ შეასრულა. რა თქმა უნდა, ექიმთანაც ვიყავით
ჩაჩავას კლინიკაში ვიყავით და ექიმმა მითხრა, რომ თქვენ უკ ჭირთო ეგეთი დაავადება, ვაგინიზმი. ეგ რას ნიშნავს? ეს ყოფილა საშოს კუნთების შევიწროება, ანუ შიში, შიშის გამო შევიწროება და ვერ ახერხებდა. ასაგებია, კესობრივი აქტის დროს ხო და მე ახლა მაშინ ეს არ ვიცოდი, ახლა ბავშვებს ახალგაზრდებს ძალიან დიდი ის აქვთ ინფორმაცია, რომ ეს წაიკითხონ, ნახონ, ასეკნენ და ჩვენ დროს ეს არაფერი არ იყო ხალხო. არც წიგნი იყო, არც ის იყო და ტელევიზორში კოცნას რო უყურებდით, იმასაც არ გვაყურებიებდნენ. Ну, მე ამისთვის მზად არ ვიყავი. ანუ თქვენ მეუღლეს შეგეკნათ აი ეს პრობლემა. პრობლემა რომ ვერ შედგა, ასე ვთქვათ, ურთიერთობა კესობრივი. ხო და ამის გამო მაგრამ ამან გამოიწვია ის რომ მან მიგითითათ რომ წადით სხვა მამაკაცთან. შეიძლება იმასაც ეშინოდა, მე ხო არ ვიცი, ის რას ფიქრობდა, არ ვიცი. შეიძლება თვითონაც ეშინოდა ამ სექსუალური აქტის და მეც მეშინოდა. მაგრამ მე გამოჩნდა ადამიანი, ვინც მასწავლა როგორ უნდა მოვიქცე. მითხრა რომ კაცმა მითხრა, შენი ბრალია. მეთქე რატოა შენ ბრალი? ალბათ შენ გრძნობს ადამიანს რომ არ გიყვარს ეს მამაკაცი, გრძნობს იმას რომ შენ სხვაზე ფიქრობ და ამის გამო შენი ორგანიზმის რეფლექსები კუმშავს ყველაფერს და ვინ იყო ეს ადამიანი? მეგობარი? ეს იყო ჩემზე უფროსი ადამიანი, ვისაც მივმართე ამ შეკითხვით და დახმარების მიზნით რა. მაგრამ ის ფაქტი მოხდა, რაც არა, რა თქმა უნდა. სხვა მამაკაცთან გაგი. არა, არ მოხდა, რა თქმა უნდა, არა. შვილი მყავს ჩემი მეუღლისგან. აქ არის ჩემი შვილი, აქ არის მეუღლე, როცა უნდა შეუძლია ერთი უბრალო ანალიზით დაამტკიცოს ეს ყველაფერი. შვილზე არ ვკითხულობ, შვილი რომ მეუღლისგან გაქვს. მე ანუ თვითონ არა, არ მომხდარა ეს ფაქტი. მე ერთადერთი შვილი მყავს და ის არის ჩემი მეუღლის შვილი. ფაქტი არ მომხდარა, უბრალოდ იმ ადამიანმა მასწავლა. როგორ უნდა მოვაწყო რომანტიკული საღამო შამპანურით, სანთლებით, იქ ნახევრად ჩაბნელებული ოთახით და მაგნიტაფონები ჰქონდა მაშინ კასეტნიკი და რამე ნაზი, ისეთი წყნარი, ან ბლუზი, ან ჯაზი, ან რაღაც ლაითი მუსიკის თანხლებით და გავაკეთე ესე. და გააკეთეთ ეს? კი. და რა მოხდა მე? შედგა აქტი. შედგა აქტი. მართლა არავის არ მოუყოლია ჩემთვის. მე ძალიან ბევრი ინტერვიუ მქონია ადამიანებთან, პირველი შემთხვევა უნდა თქვა. იცით რამდენი წელიწადი ვოცნებობდი, რომ ეს სადმე მომეყოლა? მართლა? რა მაგარია და რატომ? რატომ მინდოდათ მოყოლა? რატომ მინდოდა და ყველას გაეგო ის, რაც მოხდა. იმიტომ რომ როცა მე ქმარს გავცილდი მაპატიეთ ბოზის იარლიკით. რატო? ნახეთ, როცა ქალიშვილი გოგო მოყავს სოლად 25 წლის და შენ ქმარი აი ესე შენს სოლს უჯიკებ არასწორი ნაბიჯისკე და სადღაც წლინახევრის და 2 წლის მერე დაუძახებ რომ შენ ესეთი და ისეთი და აბა აქედან მიბრძანდი. ეხა მითხარით, ვინ არის ჩვენ შორის იმ ნაირი? ანუ მეუღლე თუკი თქვენ გითხრათ რომ წადით სხვა მამაკაცთან, რათა ეს ქალწულობის თემა მოგვარდესო, ეს ამაზე დიდი ამორალობა ხო არ არსებობს? არ არსებობს, როდესაც ეს ხდება იმ მიზეზით, რომ შენ ამას ვერ აკეთებ და ეუბნები ადამიანს, აყენებ შეურაცხყოფას. და ჩემმა ძმამ მაშინ მიიღო ყველაზე რეალური სწორი ერთადერთი გადაწყვეტილება, რომელსაც არავინ არ დაუჯერა, ის ჩემზე პატარა იყო. გამოვაცილოთო, მზიაო და ხელახლა გავათხოვოთო. ხო, მაგრამ ნახეთ, ქუთაისში ვარ. ეხა როგორ გინდა რომ ეს ვინმეს დააჯერო? ვინ დამიჯერებდა? ვინმე დამიჯერებდა? ანუ აქ უკვე საზოგადოება? ან ახლა ვინმე დამიჯერებს? მე ახლა ამდენი ხალხი მისმენს. დამიჯერებთ ხალხო? აი ეს იყო ასე. დაუჯერებელი რა არის? დაუჯერებელია რომ ასეთი რამეები ხდება და ყველაფერი დაუჯერებელია, რასაც მე ახლა ყვები. ეს თქვენი პროტესტია და საზოგადოების ბრალიც იყო ამაში. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვერ გადმოვდგე იქიდან ნაბიჯი. მე ყოველ დღე შემოძლო წამოსულიყავი ხუთისმის მანძილზე, მაგრამ სულის მაჩერება ხალხი რა სიტყვის? ვინ დამიჯერებს? როგორ შემხედავენ, როგორ შევრცხვები ყველას თვალში, როგორ დავკნინდები, მაგრამ რაღაც პერიოდის მერე ჩემი ოჯახი მაინც დაინგრა.
ამდენი წლის შემდეგ ადამიანი ამბობს სიმართლეს, მას დაგროვილი ჰქონდა ეს პროტესტი მთელი ცხოვრების განმავლობაში, დღეს ახლა სხვა დროა და რასაკვირველი ასეთ საკითხებს სხვანაირი მიდგომა აქვს და ხალხი ამას როდესაც უსმენს, სწორად ესმით ქალბატონო მზია და მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ ამ გამბედაობისთვის, იმიტომ რომ ასეთ თემებს ალბათ ძალიან ბევრი ქალი სამწუხაროდ ვერ ყვება, ვერ დგამს ნაპირს და ვინიცის დღემდეა შემორჩენილი მსგავსი, არ ვიცი, ან თუნდაც სხვანაირი პრობლემები. მაშ ასე, მე მესამე შეკითხვას დაგისვამთ და არც ეს არის, მინდა გითხრათ, მარტივი მოსასმენი ალბათ, უნდა დაგისვათ ეს კითხვა, მესამე შეკითხვა. მეუღლემ სექსის დროს მოწმეთ თავზე ოჯახის წევრები დაგაყენა? კი, დამაყენა. ეს პასუხი არის. სიმართლე. ქალბატონო მზია, აი რას ნიშნავს ეს? ნახეთ, ამდენი ხანი ხო გავიდა, გავიდა, გავიდა და ბოლოს და ბოლოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო, დავუშვათ იმ პირველ ღამეს, ხო? და იმდენად არ ვიცი გაუხარდა, არ ვიცი თვითონ გაუკვირდა, არ ვიცი მისი ისა იყვირა, დედა იყვირა, იყვირა და შემოვიდნენ, მისი დედა მოვიდა, მისი და მოვიდა და მეზობლის მამაკაცი იყო იქ შემოსული, ანუ ჩვენთან, იმ დაამაყენა თავზე. ხო და ესეთი გაოცებული თვალებით იყურებოდნენ ისინი. და თქვენ ამ დროს რა მომხდარა? მე ამ დროს კანკალებდი და ვტიროდი. საწოლში ისე? საწოლში ვიწექი, რა თქმა უნდა, სად ვიქნებოდი? და რო შემოვიდნენ, რა რისთვის შემოვიდნენ? არ ვიცი, დაუძახა ამან და შემოვიდნენ. და ჩემმა დედამ თილმა მიხვდა მაშინ, რაც მოხდა და ძალიან გაუბრაზდა თავის შვილს, როგორ აქამდე ისე იყავითო. მიხვდა, რაც მოხდა. ანუ ფაქტიურად ის, რომ მე არ წავედი სხვა კაცთან და პირველი, ჩემ პირველი ღამე ჩემ ქმართან გავატარე, მე მოწმეები მყავს ამის. მერე როგორ გააგრძელე ცხოვრება ამ ხალხთან? გავაგრძელე ჩვეულებრივად ცხოვრება და ძალიან მალე მივხვდი, რომ უკვე ფეხბურთმეც ვიყავი. სულ მალე მოდიოდა აღდგომა, მოიყვანეს სახლში დიდი მამალი დასაკლავად, ანუ ჩემმა ქმარმა დააკლა ეს მამალი ვანაში და მე შემიშვეს გასაპუტად და ამ დუღარე ქვაბში რო ჩავდევი ეს სისხლიანი მამალი და რო ამოვიღე, იქ ესეთი სუნი იყო, კინაღამ შევწუხდი. სუნმა გამოიწვია გულის რევის შეგრძნება და იმ წუთში გამოვარდი გარეთ, მეთქი მე ეს არ შემიძლია. არ აღმოჩნდა რომ მე უკვე ვარ ორსულად. გაგიხარდათ? გამიხარდა. კი, იმიტომ რომ შვილი მინდოდა. ძალიან მინდოდა შვილი და ვოცნებობდი ბიჭზე. და ბიჭი შეგეძლო. ოღონდ გოგო არ მინდოდა, მინდოდა ბიჭი და მხოლოდ ბიჭი. რატომ არ მინდოდათ გოგო? იმიტომ რომ მე ისეთ ოჯახში გავიზარდე, რომ რახან გოგო ვიყავი, ყველაფერს მიშლიდნენ. აბსოლუტურად ყველაფერს მიშლიდა мама ჩემი მაგალითად. და გამომდინარე აქედან აგინდოდათ გოგო ყолоდა და შეიძლება ყолоდა ჩაგვრელი мама. ხო, ვიღაცა იმასაც დაუწებდა იგივეს. მეოთხე კითხვის დროა და მოდით აი მეუღლის თემა ამით ასე ვთქვათ მოუყვეთ ბოლომდე ყველაფერი, როგორ დამთავრდა ეს ამბები. მეოთხე შეკითხვა. მეუღლემ თქვენზე შვილის თანდასწრებით იძალა და? დიახ. ეს პასუხი არის. სიმართლე. ჩემი მეუღლე ერთი წლით წასული იყო სამუშაოდ საზღვარგარეთ. ერთ წელიწადში დაბრუნდა და დაახლოებით ერთ თვეში ჩვენი განქორწინება მოხდა და მოხდა იმის გამო განქორწინება, რომ დამარტყა ერთ დილას. რატო? ეჭვიანობის ნიადაგზე, ოღონდ იეჭვიანა წინა დღეს და მეორე დღეს დამარტყა. ვისე იეჭვიანა? იეჭვიანა მეზობლის ბიჭზე. ქონდა საფუძველი? ქონდა საფუძველი, გეტყვით რა საფუძველი ქონდა. დაგვინახა ერთად, იქ სადაც ის ბიჭი არ უნდა ყოფილიყო. სად? თბილისში, ტელევიზიის წინ, კოსტავას 68 ნომერის წინ. და რატომ იყავით? იქ მივყავი მე ჩემ საქმეზე მისული, ამ დროს ჩემი ქმარი იყო დოლიძის ქუჩაზე წასული, იქ დამტოვა. სახლში რომ მივედი, კარები თვითონ გამიღო და მითხრა: ის ნახე?
მეთქი ხო ხო არ ვიუარებდი ახლა მოსული იყო და ნახე მე უთხარი ხო მეთქი იქ დამხვდა მეთქი გამოკყოლია სახლიდან მეთქი და ესე დამელაპარაკე აგედევნათ ეს მე აგვედევნა რატო ჩემთან დალაპარაკება უნდოდა რა თემაზე ასეთ თემაზე დატოვე ქმარი და წაგიყვან შენი ბავშვიენ იცოდა ეს თქვენმა მეუღლემ რა თქმა უნდა ჩემ მეუღლეს მე თვითონ ვთხარი ჩემი პირით რომ თქვენი შენი მეზობელი აი ამას მეუბნება თქო და მერე უკვე ეჭვიანობის საბაბად გამოიყენა და თქვენზე იძალოდა და რა ქენით ამის მერე დაარტყმის მერე დავშორდი ანუ დაარტყმის მერე იყო ის მომენტი როცა ტანსაცმელებს მაყრე ჩემი მეუღლე ზემოდან ის იყო ყველაზე ცუდი მომენტი ჩამოვრიბი ვარ კიბეებზე მომზდევს ჩემი ბიჭი და ქვემოთ რო ჩავედი ზემოდან მაყრის ტანსაცმელებს პროტესტის ნიშნად ანუ ეს იმას ნიშნავდა წადი აქედან გაგდებ ხო და იქ ეზოში იყო მაგიდები და სკამები რო ეზოში და ქალები როზიან მოხუცები და ლაპარაკობენ და ჭორაობენ და მოკლედ მოვკიდა ერთ-ერთ ქალბატონს ხელი და წავიყვანე იმ მეზობლის სახლისკენ წამოდი ახლა მეუთხერე და მოისმინე შენ რას ვიტყვი მე? ავიყვანე იმ ბიჭის ოჯახში და უთხარი. აი მე უთხარი. აი ეს არის შედეგი შენი სიყვარულის მე. ა დარტყმის შედეგად რა იმის სილურჯე კონდა თუ სის. რა თქმა უნდა მე ეს დიდი ხელები აქ მეტყობოდა საკეზე და მე ეს ძალიანა ჩამიშავდა. აი მე უთხარი შედეგი შენი სიყვარულის. შენი სიყვარული არის ის რაც თავის რომ მოედინება უკიდეგანო შენი ძვირფას სიყვარული თავის გზაზე ყველაფერს პოპს მეუთხარი რაც დახვდება წინ და მათ შორის მე მათ შორის ჩემ შვილს ჩემს რეპუტაციას და ყველაფერს და მიმიფურთხებია შენი სიყვარულისთვის ეს სიტყვები უთხარი და არასოდეს მეუთხარი შენი არ ვიქნები ხო არ მაცადე ხო არ იმას კენი არც იმისი ვიქნები იმიტომ რომ დამარტყა და არც შენი ვიქნები. წამოვედი იქიდან და დღემდე შევასრულე ჩემი სიტყვა. ძალიან ნერვიულობ რო გისმენთ. მე როგორ ნერვიულობ? Ну, იმან რა გიპასუხათ უკვე აღარ გითხულობ. არაფერი არ უპასუხე. რა უნდა ეპასუხა? მოკლედ წამოხედით ამ მეუღლესთან. წამოვედი მეუღლისგან. წავედი ქუთაისში. გადავედით ქუთაისში, ჩემი შვილი არის 3 წლის. და მე ვარ ალბათ 28 წლის. და რაიმე იარლიყი მოგაწებათ მეუღლემ? მომაწება ხო ესე გამოვიდა რომ მე რატო შევუყვარდი მეზობლის ბიჭს? არა პატიოსანი ქალი იყავ. შენ მიეცი საბაბი. და რეალურად მიზეზი მე უთხარი რომ ხო შენო გაკადრესო და მეთქი მე კი არ მაკადრეს მე ჩემ სამეზობლოში ქუთაში ვერავინ ვერ მაკადრებს რომ რაღაცები ან ვერც ჩემს რძალს ვერ აკადრებენ იმიტომ რომ ჯერ კაცს უნდა სცეს კაცმა პატევი მე ესე ვიცი შეიძლება შენი ცოლი ცოტა მაგრამ მე კაცი რო ვარ შენ უნდა ქცე პატევი ცოტა დაიძაბეთ ხო ძალიან იცოდით ეს ამბები კი რას ეუბნებოდით? რომ ეს იყო უბრალოდ არ შემდგარი მამაკაცის კომპლექსები. ცოტა ფსიქოლოგიური პრობლემაც იყო ალბათ. ძნელი იყო რომ გებიძგებინათ რომ დაეტოვებინა ასეთი ოჯახი? მეც პატარა ვიყავი მზიაზე უფრო პატარა, მაგრამ პატარა ნატა. მეხუთე შეკითხვის დროა ეს სხვა შორის ეხება სიყვარულს, ყურადღებას ვითხო. მეხუთე შეკითხვი. ოჰო. დაქორწინებისას ცოლიან კაცზე იყავით შეყვარებული? დიახ. ეს პასუხი არის სიმართლე. როცა მე ეს ადამიანი გავიცანი, მას უკვე ყავდა ცოლი და პატარა ბავშვი სახლში. სულ ცოტა დავაგვიანე მის ცხოვრებაში. და შეგიყვარდათ? თანდათანობით, ხო, თავიდან არა. ის არც ლამაზია, არც მდიდარია, მაგრამ მას აქვს იმდენი ისეთი სიმდიდრე და ისეთი რაღაცა აქვს, რაც მე მჭირდება ჰაერივით და წარმო. დღესაც გიყვართ? იმ გრძნობით არა, ის გრძნობა გაქრა რა თქმა უნდა, მაგრამ მე დღესაც მაქვს ამ ადამიანთან ურთიერთობა. მან იცოდა ეს რო გიყვარდა? რა თქმა უნდა, იმასაც უყვარდი. იმასაც უყვარდი? აბა რა. ანუ ურთიერთობა სასიყვარულო ქონდა? სასიყვარულო ურთიერთობა არ ქონდა, ამას არ ქვია და სასიყვარულო ურთიერთობა. ხო, მაგრამ თუ უყვარდით? ანუ ერთმანეთს ხვდებოდით საქმის გულისთვის. მან ასე დავარქვათ. გასაგებია, მაგრამ
ეს დაქორწინდით ამის შემდეგ თქვენ? იმიტომ რომ ის ვერ მოგიყვანდა ცოლად? ვერა, როგორ? ანუ ამის გამო დაქორწინდით რეალურად? ამის გამო დავრჩი მე იქ რეალურად. იმ ყოფილ მეუღლესთან. და მე რო დაქორწინდით, უფრო უცუდად არ გახდით? რა სხვა გიყვარდა? ძალიან გამიჭირდა. რამდენიმე თვის მანძილზე წიროდი, რა თქმა უნდა, ღამეები განსაკუთრებით. მაგრამ გადავლახე. გადავლახე, რა ვიცი. ახალგაზრდა ვიყავი და. მე თუ იპოვეთ ისე ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში? აი, როცა ჩაიარა ამ ყველაფერმა. ყველაფერმა ჩაიარა, გავიდა მას შემდეგ დაახლოებით 7 თუ 8 წელიწადი და მე შევხვდი ერთ ბიჭს თბილისში. თბილისში ვმუშაობ ახლა ამ დროს და შევხვდი ერთ მუსიკოს, ძალიან ლამას, ძალიან ნიჭიერს, თურქი იყო. აჰა. ბათუმელი თურქი იყო ეს ბიჭი, მაგრამ მენტალურად გაზრდილი იყო საქართველოში და მენტალობა ჰქონდა ქართული, იყო მუსლიმანი. ძალიან მომეწონა ეს ბიჭი. და ანალოგიური დაემართა მასაც. ამ მამაკაცში, ამ ბიჭში ვუყურებდი ძალიან კარგ მამას, ჩემი შვილისთვის და მომავალი შვილისთვის. სიამოვნებით გავაჩენდი მასთან, კიდე მეორე შვილს ან კიდე გნებავთ მესამე შვილს, იმიტომ რომ კარგი ოჯახის мама დადგებოდა მისგან. და რატომ ვერ მოხდა? იცით რა მითხრა, როცა მე უკვე საკითხი დაუსვი, ესე მეთხარი გაგძელება უბრალოდ თუ არ გვინდა შენ მე დროს მაკარგიებ და მე შენ დროს გაკარგინებ. ან ესე ვქნათ, ან დავშორდეთ. და ვერ მიიღო გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება ვერ მიიღო იმის გამო, რომ მე შვილი მყავდა, მითხრა პირდაპირ რომ შენ რო არ ყავდეს შვილი, მე წაგიყვანდი, მაგრამ შვილიან ქალსო დედას კარებზე ვერ მივაყენებ. მე რამდენი დისკრიმინაციის მსხვერპლი ხარ თუ უკვე აღარ ვიცი. ეს რო გავიგე უკვე შემცხოვრებაში დაამთავრდა უკვე მამაკაცზე ფიქრი, ანუ მე უკვე მივხვდი რომ მე არც ერთი კაცი თბილისში თუ ეს მითხრეს, ქუთაისში მით უმეტეს ცოლად არავინ არ წაგიყვანს, ბავშვიანს განათხოვარს და კიდე რესტორანში მომუშავე მომღერალს და დავკომპლექსდით. დავკომპლექსდი, ხო და აღარც ფიქრობდი მაგაზე და აღარც გითხრათ, ახლა აღარც სურვილი აღარ მქონდა და როცა ვინმე ცდილობდა რომ დამკონტაქტებოდა, ძალიან ისე ვიცილებდი. არ მაინტერესებდა უკვე. ცო, ჩემი მთავარი წერტილი იყო ისე, რომ გამეზარდა შვილი სწორად, აღმეზარდა მემეცამისთვის განათლება, მქონოდა სახლი კარი, რომ მოვიყვანდი რძალს, რომ არ ეთქვა, რომ აი ვინ არის ტაშფანდურა დედამთილი შემხვდა. ეხლა არ ვიცი რა სიტყვის. საინტერესოა, არაფერი არ ხდება, ანუ პირველი. ჯერ არაფერი არ ხდება. მოიგეთ 500 ლარი გულწრფელობით და გილოცოთ პირველი ეტაპი გადავლახეთ. ხა ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ თამაში, რა საკვირველია. და მე ექვსე შეკითხვაზე გადავალ. მამას თქვენზე ფიზიკურად უძალადია? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. მაშინაც მკაცრი იყო და ახლაც მკაცრია. მამა არის ისეთი ადამიანის, ისეთი დედის გაზრდილი, რომელიც იყო მკაცრი. ის იყო ძალიან მოწესრიგებული, პუნქტუალური, არ უყვარს გაუნათლებელი ადამიანები, არ უყვარს მსუბუქი მყოფაქცევის ადამიანები, არც კაცი და არც ქალი და სკოლაში. უძალადია რას? ხო, გეტყვით, ფიზიკურად უცემი ვარ მამას პატარაობისას ქამრით. რატომ? იმის გამო, რომ ვერ მოვასწალი გამრავლების ტაბულის სწავლა. სკოლამდელი ასაკის ბავშვს მაიძულებდა, რომ მე ეს ყველაფერი უნდა მცოდნო და იმიტომ რომ მე ძალიან გონება გახსნილი ვიყავი. კი, და მე ვსწავლობდი, განა არ ვსწავლობდი, სანამ სკოლაში შევიდოდი, ვიცოდი ქართული ანბანი და ასევე ვიცოდი რუსული ანბანი და ვიცოდი გამრავლების ტაბულა სულ. დედა რომ მიცავდა, мама ყოველთვის მოიშველიებდა ხოლმე დავით გურამიშვილის სიტყვებს. სწავლა მოსწავლეთა, ნუგე ნაღვლების სწავლაზე ყრმის წკეპლის ცემით კივილი. გითქვამთ მამისთვის წლების შემდეგ, მამა ამას რატო აკეთებდი? არ მითქვამს. იმას ისე სწამდა, რომ რატო არ უთხარით? იქნება ბოდიში მოეხადა. არ ვიცი. რა მაშინ ის ვერ ხვდებოდა რა საკეთს? ზალადობას ვერ გავამართლებ, მაგრამ. უბრალოდ ის მაშინ თვლიდა, რომ ეს იყო სწორი და ის სწორად იქცეოდა. რას ეტყოდით ესეთ ხალხს, ვისაც მსგავსი მიდგომა ჯერ კიდევ აქვს? მე გეტყვით, ყველა მამას და საერთოდ ყველა მშრობელს ვეტყვი იმას, რომ ბავშვის ცემას აზრი არ აქვს.
bavshtan unda iqo megobrulat da unda arzeriara kere ar sheizleba ar sheizleba kho ar sheizleba unda iqo megobrulat da unda ezebo ra nichi yak bavsh ro im nichs gaaqolo da ara is ra chenginda mama chems undoda ro me gamovsuliqavi profesori matematikis an fizikis da ara momgherali ra momgherali ra konservatoria gavagzelot akhla chven tamashi meshvide shekitkhvaze kadaval da es ekheba restorans sadas tken tslebis manzilze mushaobt ar vitsi konkretul restoranshi 23 tslis manzilze vimushave restoranshi quradgeba meshvide kitkva restoranshi simgheram reputatsia shegilakhat kutaishi kho es pasukhi aris Simartle. Kutaisshi kho, aiset gametsit pasu. Kho, itsit ra, me kho Kutaisshi vtsot, me kho ik mushaobdi. Da im adamianebis azrs geubnebit ekhla. Tore Tbilisi akha mandamaits aravis ara interesebs shen restoranshi mushaob tu tu bodishi bardelshi mushaob. Saertsot ara is ara ara interesebt egra. Kutaisshi shen tu restoranshi mushaob mushaobdi. Ახლა აღარ არის ასე. ახლა არ არის. აღარ არის ასე. ქუთაისში თუ მუშაობდი, შენ არავინ ცოლად არ წაგიყვანს და ოჯახში არ შეგიყვანს. ეს ხდებოდა 1-20 წლის წინ, 15 წლის წინ. 30 წლის წინ. 25 წლის წინ, 20 წლის წინ. კი, კი, ასე. რა დაამთავრეთ კონსერვატორიაში რა? კონსერვატორიაში დავამთავრე საგუნდო სადირიჟორო ფაკულტეტი. აი რეპუტაცია რანაირ როგორ გიგძენით ის რომ რეპუტაცია შეგელახათ ასე ვთქვათ საზოგადოებაში, იმიტომ რომ რესტორანში მუშაობთ. ალმაცერად მიყურებდა ყველა. აი ეს თუ ეს წავაწე ერთ-ერთ მინაწერს რომელიღაც არხზე ხო გამოვდივარ და იქ ქუთაისის რესტორნების დედოფალი ეს ანუ რესტორნების დედოფალი დამაკნინა ამით ვიღაცა რატო მიგაჩნიათ რომ რესტორნების დედოფლობა ეს ცუდი ხო ეს სულაც არ არის ცუდი აბა მივიდეს და თვითონ იმუშაოს რესტორანში თუ მაგარია ძალიან დიდი რაოდენობა საზოგადოების ძალიან დიდ პატივს ცემს რესტორნის მომღერლებს მეც მათ შორის ვარ ძალიან ბევრი ნაცნობი მყავს ძალიან ბევრი კოლეგა სხვათა შორის სამსახებო კუთხით ვამბობ რა აი რომელი თქვა მუსკომედიას სწავლობდა და დღეს შეიძლება რესტორანში მღერის და არაჩვეულებრივად ძალიან კარგია აბარა ემსახურებიან ადამიანებს რომ შეუქმნას ლამაზი განწყობა აი ხალხს მიმართეთ ვინც აი ესე რეპუტაციას ულახავდა თქვენ აი მშრომელ ხალხს ჩემო ძვირფასებო დღევანდელი რესტორანი არის ოჯახური ბიზნესი თქვენ თქვენს ოჯახში შემოუშვებთ მსუბუქი ყოფაქცევის ქალს არა ასე მესვეურები ამ ოჯახის ამ რესტორნის არავის არ უნდა იქ თავის ოჯახში მსუბუქი ყოფაქცევის ქალი დამიჯერეთ მსუბუქი ყოფაქცევა რას ნიშნავს მე არ ვიცი აი თუ ხარ უწესო ქალი აი უწესო რა სად ვინას ვინც ხად ხედავს სხვის საბანში რა ხდება? არ ვიცი სხვის საბანში რა ხდება, მაგრამ რა ხარ რესტორანში დადიოდი უბრალოდ და ვიღაც მანქანაში ჯდები, ესაც უწესობაა ქუთაში. მე მგონია რომ საერთოდ უნდა გამოირიცხოს და დამთავრდეს აი ესეთი ადამიანები, რომ სახელს არ ხმებიან. ხო, ეს არის ძალიან სანამ ეს არ დამთავრდება, ყოველთვის იქნება შანტაჟის ენა. აბა რა? და აი ამ შანტაჟის მსხვერპლი იყავით. ადამიანები მოდიან რესტორანში და გონიათ რომ ჩვენ ვართ დაბალი დონე, ჩვენ ვართ არავინ და ისეთ რაღაცას დაგიძახებენ, საერთოდ ჭუიდან გადაგიყვანებენ. გიხარიათ რომ აი სიმღერა გავარდა და პოპულარული გახდა? რა შეგძნება აი როც ხალხი თქვათ გიწერთ კომენტარებს ან ხვდებათ და რაღაც გეუბნებათ? აი მე ძალიან აეტირა. მე იმიტომ მინდოდა თქვენი მოწვევა რომ მე მივხვდი აი ძალიან ინტუიტიურად ვიტყვი პირდაპირ ჩვენი გუნდის წევრებმა რომ ქალბატონ მზიას უკან იყო რაღაცა ისტორია. იმიტომ რომ ყოველთვის როდესაც შენ ერთჩვენიერ დღეს შენი გამოხატვის თავისუფლებით ხდები ძალიან საინტერესო მასისთვის. ესე იგი შენს უკან რაღაცა ძალიან ძალიან დიდებული ისტორიებია ადამიანური. მე ჩაგიხუტებ. და მადლობა რომ ჩემი გადაცემის სტუმარი ხართ. ასეთი გულწრფელი რესპონდენტი პირდაპირ ვიტყვი საქართველოში იშვიათია. მართლა. ქალებსაც ძალიან მაგარ მაგალითს აძლევთ იმით რომ თქვენ შრომობთ და თქვენი პროფესიით გახდით აღიარებული ხალხისთვის და მოკლედ ძალიან შემიყვარდით ქალბატონო მზია საბა შენ ციტირე რატო აი ასეთ
psihologiul terorist rot, schovrobdam gheri, ovelgam restaurant, și am așteptat ram chela suliere de la gheri de baro, simgheri armiat ovo. Da, is vint restaurant și mumgheral, șemstrule blebs, ugureps, tot almat, celat, mat mindea utraro. Ყველაზე რთული არის რესტორანში მღერა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ნაირ ჟანრს უნდა მღეროდე და უნდა გამოგდიოდეს კარგად, სხვა შემთხვევაში ჩავარდება ყველაფერი, რაც იქ ხდება. Და მზია მღერის შესანიშნავად, აი მე მაქვს მოსმენილი მზიას შესრულებული I surrender. Selin Dionis ურთულესი სიმღერა ორიგინალ ტონალობაში და მღერისთან ძალიან კარგად. Საბას კონცერტის შემდეგ რესტორანში წავედით და იქ ვიმღერე, იმიტომ რომ Unde mă ies minat, că de rășe mi-i zile. Mereu ești aici, tu ești drua. Agări nerviulă? Aha. Copil meu gleze dacorți în nebăs nanopt. Ara. Es pasuhi aris. Sfânairat bakari ar mergolemuta. Sitrue. Ai, mespis. Echla tkuen mitxarit rom sfânairat ar mergoleboda. Bakari ar mergoleboda sfânairat. Gasagebia. Magram logikurat nanos tema. Es saertot sxvara mea da. Me minda echla ai zan iseti sashveleba mogveca gaumijnot ertmanetisgan. Aris shvili, romelits ori adamianis საერთო შვილია და ეს არის ასწაული ასე ვთქვათ ღვთისგან რომ ის ვინ დაიბადება არავინ არ იცის ეს არის ორი კვერცხუჯრედი ხდება ერთმანეთ და რაღაც საოცრება ხდება მაგრამ მეორეა პირადი ცხოვრება მეორე კი ერთ-ერთი მთავარია იმიტომ რომ თქვენ ახლა რასაც ყვებოდით ეს იყო კლასიკური მაგალითი როგორ შეიძლება ქალი იყოს დაჩაგრული შეურაცხყოფილი მის ფსიქიკაზე იყოს არასწორი ზემოქმედება ძალადობა Da, სრული განუკითხავების ხერპლი ყოფილხართ მეუღლისგან. Არ ვიცი, ალბათ იმასაც თავის დროზე გაცნობიერებული არ ქონდა. არ ქონდა ალბათ ხო. Და ეთქობა, თქვენ ქვეცნობიერში მაინც რა თქმა უნდა ნანობთ. სხვანაირად შეიძლება და წასულიყო ხო თქვენ პირად. Ეს შვილს არ ეხება. სხვა ადამიანი რო შემხვედროდა, ანუ ჩვეულებრივი და ეს პრობლემები რო არ წამოჭრილიყო, რა თქმა უნდა, ჩემი ცხოვრება ჩვეულებრივად წავიდოდა და ხო და შვილის გამო არ უნდა გეპასუხათ ამ კითხვაზე რომ არ ვნანობო რა ჩემი აზრი არა უშავს თამაშია ეს ძალიან ისეთი ჩემი შვილი ჩემთვის არის ჩემი მომავალი ცხოვრება ჩემი გაგრძელება მე შეიძლება ხვალ აღარ ვიყო და ის არის ჩემი გაგრძელება და ის რო არ იყოს ხო ჩემ ცხოვრებას ახლა აზრი არ ექნება როგორც ჩანს შვილთან ძალიან მეგობრული ურთიერთობა ძალიან მეგობრული და გახსნილი ურთიერთობა მაქვს ჩემ შვილთან მე ის ასეთი გავზარდე ძალიან კარგი მოვიკითხოთ აქედან თქვენი შვილი და ის მეუღლე სად არის? ოდესმე ბოდიში მოუხდია რამეზე მაინც თუ არა. ჩვენ არ გვაქვს ურთიერთობა. არც გინახავთ? არა. შვილთანაც აღარ ქონია? არა. აჰა, კიდევ ერთი მაგალითი იმისათვის. რატომ უნდა ნანობდეთ მასთან ურთიერთობას? მაშ ასე. სიმღერით ხო არ დაგკტოვებთ? კი ბატონო. 500 ლარი მოვიგეთ, სამწუხაროდ მეტი ვერ არ მოგცა დეტექტორმა საშუალება. ოხ, დეტექტორ. Magram, nu 500 ლარი მაინც მოვიგეთ. მაინც კაია. Სამაგეროდ ისეთი სამაგეროდ მე ვთქვი ის, რაც ამდენ წლები მინდა და მეთქვა. ძალიან დიდი მადლობა. აპლოდისმენტები, აპლოდისმენტები ქალბატონ ზიას. მე ერთი კვირით დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელს. Თქვენ და საბას კი გთხოვთ რომ შეგვისრულოთ დუეტი. კი ბატონო. Pe ora mea smi, uite-mi.
ხარ შარახს დაგეთ მო მაგრამ ბუმერანგი მაინც დაგეცევა არაფერ შეგარჩენს არასდროს დაგინდობს ოდეს მე ვიღაც შენს ასე მოგექცევა Esme vigachens ase mogekceva Să vii